ne tel sakartvelos ulotsav shoba khaltsels mertma inebos rom momavali tseli da shemdegi tslebi ipos bedniyeri qvelasatvis dres me minda gansakutrebuli siqvarulit miulotso აფხაზეთის მაცხოვრებლებს და ცხინვალის რეგიონის მაცხოვრებლებს, ლოსებს, ქართველებს და სხვებს. ჩვენ განსაკუთრებული სიყვარული გვაქვს ერთმანეთის პატივისცემა. Да мне минда втква, ром юхедават зиме цлебиса, ромели чуен гамуиярат болодрос. Аргахра из пативисцема да из сикварули, ромели цико чуен шорис. Веравитари зала, ვერ დაგვაშორებს ჩვენ. ჩვენ უნდა მივიდეთ ერთმანეთთან. ჩვენ უნდა მიულოცოთ ერთმანეთს დღესასწაულები. ჩვენ უნდა გამოვთქვათ ჩვენი პატივისცემა და სიყვარული ერთმანეთის მიმართ. მე განსაკუთრებული სიყვარულით ვიხსენებ ჩემ აფხაზეთში ყოფნას 11 წლის მანძილზე და მე არ მახსოვს არც ერთი შემთხვევა, რომ რაც უსიამოვნო ყოფილიყოს ჩემთვის ან იქ მაცხოვრებლებისათვის. ჩვენ უნდა ვიყოთ ერთად. ჩვენ ვჭირდებით ერთმანეთს დღეს განსაკუთრებით, როცა ამდენი სირთულეა მსოფლიოში, როცა ამდენი განსაცდელია. მე ასევე დიდი სიყვარულით ვიხსენებ ჩემს ურთიერთობას ოსებთან. ჩვენ ოჯახს ჰყავდა, ჩემ დედმამას ჰყავდა მოძღვარი ოსი, მამა მიქაელი ზაცოევი. Да мне махсус патара викави. Сугори сихварулит хдебоден чеми мшоблеби ам моцварс чен сахши. Мне киде вертхел гехвевит квелас, глоцавт квелас, глоцав ковел оджахс. Да мне где вертхел минда вткуа, ром веравитари зала вер дагвашорებს ჩვენ. ჩვენ ვიყავით ერთად, ვიყავით ძმები და დავრჩები ძმები. ღმერთმა დაგლოცოთ ჩვენთან არს ღმერთი. Ta khutsa de gember sali.
Çoban kalacağız gülüyorsa. Valla ben yeri çantalı da kahare biti çıkarız. Valla gülüyorsak çoban kalacağız. Mihar yarı makma uçtu da avel tuş mindar o akı. Da gülüyorsak valla çoban kalacağız. Gülüyorsak çoban kalacağız. Gülüyorsak ჩვენ ვართ ქრისტეს მახარობლები. მისი უწმინდესობის ლოცვა კურთხევით 2000 წლიდან აღდგა ეს უძველესი ტრადიცია ქრისტეს მახარობლობისა, რომ ყველას ვახაროთ აი ამ უდიდესი მოვლენის შესახებ, სადაც გროვდება შემოწირულობა და მზრუნველობა მოკლებულ ბავშვებსა და მოხუცებს უნაწილდებათ შემდგომში. აფხაზეთიდან დროებით დევნილებს მინდა მიულოცო დღევანდელი შობის დღე, ღმერთმა გააძლიერო საქართველო, გააერთიანე საქართველო და ქართველი კაცის ოჯახი აოსოს დოვლათით. მრავალ ახალგაზრდას ბედნიერად დაესარი. გაიცვალა დღებულობთ ალდოში მონაწილეობას, ამით საშუალება გვეძლევა ყველას მიულოცოთ და საქართველოს მიულოცოთ შობა ახალი წელი და მთელი მეგობრების სახელით ულოცავ ახალ წელს სრულიად საქართველოს. იმედია მომავალ წელს უკვე სოხუმიდან მოულოცავთ თბილის ახალ წელს. ვაგროვებთ საშობაუნობაც უმწეოთა დასახმარებლად და ბავშვთა სახლებს ურიგებთ. მინდა მთელ საქართველოს მიულოცო შობის ბრწყინვალე დღესასწაული, უსურვო ჩემს ერთს ბედნიერება, ჯანმრთელობა და ასეც იქნება რამე თუ ჩვენი ქვეყანა ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა და როგორც პატრიარქი ამბობს, ჩვენ მივახცეთ იმ ბრწყინვალებას, როგორც ჩვენ დავემსახურეთ და ეს ასე იქნება. დარწმუნებული ვარ, საქართველო გაერთიანდება, დევნილები დაუბრუნდებიან თავის სახლს და ქვეყანა იქნება ისეთი, რომ ბევრს შეშურდება. 2000 წლიდან არის უკვე ტრადიცია ღმერთებით ამ გონისძიებაში, ის სრულიად საქართველოს ულოცავ შობის ბრწყინვალე დღესასწაულს. უსურვებ ბედნიერებას, გაახარებას, საქართველოს გამთლიანებას. მე მინდა მოგილოცოთ შობა ახალი წელი და მინდა რომ ეს ალილო დღესასწაული მთელ საქართველოში, გაერთიანებულ საქართველოში ერთად გვეზიმოს მომავალ წელს. ალილო და ალილო და ქრისტეს მახარობელნი ვართ, ქრისტეს შობას მოგილოცავთ. ალილო და ალილო და ბედნიერი ყოფილიყოს დღევანდელი შობის დღესასწაულიც და ვერთმაინებოს, რომ მომავალი წლის განმავლობაში სულ სიხარული და სიკეთე დაგბედებით. დღევანდელი დღე არის სიკეთის, ბედნიერების, სიხარულის დღე და ყველა ოჯახს საქართველოში, მათ შორის აფხაზეთში, სამხრეთ ოსეთში, ცხინვალში, ჩვენს დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ჩვენს ძმებს, დებს, იქ ცხოვრებებს, ყველას ულოცავ და სიხარულს და სიკეთეს უსურვებ და დარწმუნებული ვარ, რომ სიკეთე გაიმარჯვებს და ჩვენ ერთად ვიქნებით. შობას გილოცავთ ყველას, მთელ საქართველოს და ქრისტე შობა არის უდიდესი დღესასწაული, ერთობა, გამთლიანება, სიკეთე და სიხარული. მინდა უსურვო თითოეულ ოჯახს. ლავები ბრწყინვალებენ, ანათებენ ბეთლემსა. ალილო და აი ალილო და შორი. ყველას გილოცავთ შობა ახალ წელს, მრავალს დაესწარით ბედნიერად და ჯანმრთელად. მოგვებმა წვენი შესწირეს. ალილო და აი ალილო და კარგია, რომ სულ უფრო და უფრო იმატებს ხალხი და ყოველწლიურად იზრდება იმ ადამიანების რიცხვი, რომელიც ამ ტრადიციულ ღონისძიებაში ღებულობს მონაწილეობას. ყველას გილოცავთ იმ ლამაზ დღესასწაულს, რასაც ქვია შობა ჩვენი უფლისა, ღვთისწყალობა არ მოკლებოდეს თითოეულ ჩვენს ოჯახს, ჩვენს დედაქალაქს და ჩვენს სამშობლოს საქართველოს. Thank you.
ყველა საქართველოს მოცალვა შობის წყვილარე დღესასწაულს. პირველ რიგში მშვიდობას ვუსურვებ. ღმერთის მადლობას. თქვენს გილოცავთ. გილოცავთ ამ შესანიშნავ დღესასწაულს. ისურვებთ ბედნიერებას თქვენ და მთელ საქართველოს. მრავალს დაესწარით. ყველას ბედნიერა ჯამთელა და კარგად. გილოცავთ შობა ახალწელს. გაიხარეთ. ძალიან დიდი სიამოვნება, სულიერი შვებარი, ასე ვთქვათ. მესამე წელია ვიღებ მონაწილეობას და ძალიან კარგი განწყობით შეხვდით ალილოს შობას და ყველას მოგილოცავთ ამ წინოლე დღესასწაულს. შვენიერი სადღესასწაულო განწყობა გვაქვს, ძალიან გვიხარია. დიდი მადლია დღევანდელი დღე, დიდი მადლია დღევანდელი დღის დასწრება და შეხვედრა ამ წმინდა ადგილას. ძალიან გვიხარია ჩვენ საყოფნა და გვიხარია რომ ამდენი ხალხია და ამდენი ხალხი მოიგეცავს დღევანდელ დღეს. გილოცავთ. გამარჯობა. ეთერშია გადაცემა აფხაზეთის სალომე ლემონჯავასთან ერთად. გილოცავთ შობა ახალ წელს. დღევანდელ გადაცემაში კი შეხვდებით იმ ადამიანებს, ვისთვისაც 2015 წელი წარმატებული და გამორჩეული იყო. ანსამბლი დიოსკურია 2011 წელს თბილისში დაარსდა. დიოსკურია მრავალფეროვანი რეპერტუარითა და ქართული ხალხური სიმღერების შესრულების თავისებური მანერით გამოირჩევა. მნიშვნელოვანი გასტროლები ესპანეთში. ასევე წარმატებული გამოსვლა სრულია საქართველოს ფოლკლორული ანსამბლების ფესტივალზე. აი რით გამოირჩეოდა 2015 წელი ანსამბლ დიოსკურიასთვის. გონდა ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, გასტროლი ესპანეთში, კერძოდ ქალაქ მადრიდში, სადაც მიწვეული ვიყავით ქართული სათვისტომოს მიერ. გონდა ეს ბედნიერება, რომ ქართულ ეკლესიაში იქ შეხვედროდით აღდგომის დღესასწაულს. ვიგალობეთ, იყო ძალიან ბევრი ჩვენი თანამემამულე მოსული და ყველასთვის
ძალიან სასიხარულო იყო ეს და რამე თუ იქჯერ არასდროს არ შესრულებულა ქართული საგალობელი, არ ჰქონდათ მათ ამის საშუალება. ისე 2016 წლისთვის გვაქვს მიწვევა, ეს ალბათ დაუკავშირდება საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს, 26 მაისს. მე და მიულოცო ახალი წელი. სრულიად საქართველოს. მინდა ეს წელი ყოფილიყოს პირველ რიგში მშვიდობის, სიკეთის, გაერთიანების და რა თქმა უნდა ჩვენი ლამაზი კუთხის, აფხაზეთის, ისევ ჩვენ საერთო ოჯახში დაბრუნების წელი ყოფილიყოს. მე მინდა ჩვენს აფხაზ ძმებს სოხუმში, აფხაზეთში მიულოცო ეს წელი და მინდა იცოდნენ, რომ ჩვენ ყოველთვის დიდი სიხარულით, დიდი სიყვარულით, დიდი მოფერებით ვიხსენებთ მათ და მინდა რომ 2016 წელს ღმერთმა ის ეკნას, რომ ჩვენ ერთად გვემღეროს აფხაზებს და ქართველებს იქ აფხაზეთში ქართული და აფხაზური სიმღერები. ლეილა ბაღბაია ერთ-ერთი იმადგენია, ვინც ხელით წერის უძველეს ტრადიციას მისდევს. მისი კარიერული წინსვლა ამ სფეროში 2010 წლიდან დაიწყო, როდესაც ყოველწლიურ კონკურსს ქართულ კალიგრაფიას ჩაეყარა საფუძველი. პირველი წარმატების შემდეგ უკვე თვითონ აღმოჩნდა ჟიურის შემადგენლობაში. აფხაზეთის სულიერებისა და კულტურის ცენტრში მუშაობის პარალელურად არის საქართველოს მხატვარ კალიგრაფისტთა კავშირის წევრი. 2015 წელი ლეილა ბაღბაიასთვის ნაყოფიერი იყო, რადგან მისი ნამუშევრები იტალიასა და ეგვიპტეში გამოიფინა. 2015 წელი ჩემთვის იმით იყო მნიშვნელოვანი, რომ ჩემი შემოქმედებითი ნამუშევრები მოხვდა იტალიაში, ქალაქ ფლორენციაში. ნახველების დიდი მოწონება ხვდა წილად. აგრეთვე იყო ჩემთვის მნიშვნელოვანი იმით, რომ ეგვიპტეშიც მოხვდა ჩემი ნამუშევრების გამოფენა, იქაც უდიდესი მოწონება დაიმსახურა ჩემმა ნამუშევრებმა. ეს გამოფენა იყო ირანელ კალიგრაფებთან ერთად ერთობლივი. ლეილა ბაღბაია ხშირად მონაწილეობს სხვადასხვა საქველმოქმედო ღონისძიებაში, რისთვისაც 2015 წელს დავით კინწურაშვილის საქველმოქმედო ფონდმა მომავლის გზამ წლის ერთგული და მზრუნველი ქველმოქმედის ტიტულით დააჯილდოვა. ვილოცავთ ახალ წელს, ეს წელი ყოფილიყო გამთლიანების წელი, ხვავისა და ბარაქის წელი. თითოეული თქვენთაგანის ოჯახებში ყოფილიყო სიმშვიდე, სიხარული და სიყვარული ქონოდეთ ყველას თქვენს გულებში.
ხატრული ტანვარჯიში 7 წლის ასაკში დაიწყო. ვიქტორია შელია ბაბუამ თავდაპირველად თბილისის 157 სკოლაში მწვრთნელ ნანა სიხარულიძესთან მიიყვანა, რომელმაც პატარა გოგონა სპორტული მონაცემები მაშინვე შეამჩნია და ურჩია პროფესიულ ტანვარჯიშზე ევლო. ვიქტორია მწვრთნელ ლუბა სერგოვანცევასთან დაიწყო ვარჯიში და 8 წლის ასაკში უკვე წარმატებებს მიაღწია. ჩემი პირველი ტურნირი იყო უკრაინაში, ქალაქ მუკაჩოვაში. იქ პირველი ადგილი დავიკავე, რის შედეგადაც უფრო სერიოზული გახდა ჩემთვის ტანვარჯიში და დღემდე ვარ საქართველოს ჩემპიონი იუნიორთა შორის. ამას პარიზის, ისრაელის, მოსკოვისა და სტამბულის წარმატებული ტურნირები მოყვა. ასევე საქართველოს ჩემპიონატები ტანვარჯიში, სადაც ჩემპიონის ტიტული არაერთხელ მოიპოვა და საპრიზო ადგილებიც ერგო. ახლახან ვიქტორია შელიამ იუნიორებიდან სენიორ ტანმოვარჯიშეებში გადაინაცვლა. დეკემბრის ბოლოს ლუქსემბურგში გამართულ საერთაშორისო ტურნირზე ტანვარჯიშის სხვადასხვა სახეობაში 4 საპრიზო ადგილი დაიკავა. იყო საერთაშორისო ტურნირი Luxembourg Cup. გამოდიოდა 30 ქვეყანა და 500-მდე მონაწილე. ძალიან ძლიერი ქვეყნები იყვნენ, დაწყებული რუსეთიდან, ამერიკა, ისრაელი, უძლიერესი ტანვარჯიშეები იყვნენ და გამოდიოდი სენიორებს შორის, სადაც დავიკავე 4 პირველი ადგილი და 1 მეორე. პირველი ადგილი დავიკავე მრავალ ჭიჭში, დავიკავე ბურჩში, ასევე დავიკავე ღურძებში და ბაბჩში. მეორე ადგილი სამწუხაროდ რგოლში. 2016 წლიდან ვქნები სენიორებში, ანუ უფრო დიდ, უფრო სასაკში. უფრო დიდი კონკურენცია არის, მაგრამ ვეცდები იქაც არ შევარცხნო საქართველოს და გავამართლო ყველას იმედი. ამასთან ვიქტორია წარჩინებული მოსწავლეა. თავდაპირველად უჭირდა სწავლისა და ტანვარჯიშის ერთმანეთთან შეთავსება, მაგრამ როგორც თავად ამბობს, ეს უკვე ცხოვრების წესად ექცა, რაშიც ახალგაზრდა სპორტსმენი მწვრთნელს და ოჯახის წევრებს ემადლიერება. თავარი არის, იყო მიზანდასახული, არ უნდა გეზარებოდეს არასოდეს, უნდა და ზოგჯერ დააძალო საკუთარ თავს. არის, რა თქმა უნდა, ისეთი დღეები, როდესაც ძალიან გიჭირს ვარჯიში ან რამე გტკივა, მაგრამ მადლობა ჩემ მწვრთნელს, რომელიც მიგებს და ვცდილობთ, ასე ვთქვათ, დავამარცხოთ ეს დღეები. მინდა ყველას ვურჩიოს სიარული სპორტზე, რადგან სწავლა და სპორტი ერთმანეთს ძალიან უხდება. პირიქით, უფრო დიდი სტიმულია ჩემთვის. ძალიან შრომელი ბავშვი იყო თავიდანვე. ახალი წლიდან უკვე იწყებს დიდ შეჯიბრებაზე გასვლას. ეს იქნება მსოფლიოს თასის და გრან-პრის შეჯიბრებები. ვიქტორია შელია ოჩამჩირიდანაა. ამბობს, რომ მისთვის აფხაზეთის თემა უცხო არ არის. მის ოჯახში ბევრ საუბრობენ აფხაზეთზე. სულ მიყვებიან ყოველ დღე, თუ როგორი ლამაზი არის ოჩამჩირე, როგორი ლამაზი ბუნება აქვს მთლიანად აფხაზეთს და ძალიან მინდა ნახვა. ყოველ დღე მესმის არა მხოლოდ ოჯახის წევრებისაგან, არამედ კლასელებისაგანაც. იზახიან, რომ ყველაზე ლამაზი იყო და რა თქმა უნდა ძალიან მინდა ნახვა. მთელ საქართველოს ვულოცავ ახალ წელსა და შობას. მინდა, რომ ეს წელი იყოს ყველასათვის განსაკუთრებული. მინდა ვუსურვო ყველას ყველაფერს უკეთესო და იმედი მაქვს ეს წელი იქნება 2015 წელზე უკეთესი. მე ვარ კახალა ცუზბაია და ვარ სოხუმელი. პროფესიით ვარ კარდიოქირურგი. ახლობით მინიმუმ 2-3 საათის განმავლობაში შემიჭირავს ადამიანის გული. ის ორგანო, რომელიც პასუხისგებელია ყველა ფერზე, დავანებოთ თავი ანატომიას. გულია, გული ადამიანს თუ არ აქვს, ის ადამიანი არ არის. უნდა იყოს ჩართული თავიდან ბოლომდე იმ საქმეში, რასაც აკეთებ და ეს საქმე წარმატებულად აუცილებლად დამთავრდება. უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ სრულიად შემთხვევით გავიგე, რომ იხსნება ახალი განყოფილება, კარდიოქირურგიული განყოფილება ჩაფიძის კლინიკის ბაზაზე ჩვენი გერმანელი კოლეგების დახმარებით. ის მიმართულება, რომელიც საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ საქართველოში განვითარებული საერთოდ არ იყო. ძირითადი ნაკადი ამ პაციენტების მიდიოდა ან ერევანში, სომხეთში, ან სხვა ქვეყნებში და ქალაქებში.
ისეთი დაავადები სამკურნალოდ, როგორიც არის გულისი შემიური დაავადება, სარკოვანი პათოლოგიები და ამის სერვისი, ესე ვთქვათ, საქართველოს იმ პერიოდისთვის არ იყო და პირველი ნაბიჯი, პირველი მერცხალი, ესე ვთქვათ, ამ სერვისში იყო ზუსტად ეს განყოფილება. 2001 წელს ჩატარდა პირველი ოპერაცია ჩვენ კლინიკაში და ამ განყოფილებაში და აი უკვე 15 წელი შესრულდა იმის მერე, ესე ვთქვათ, გარკვეული იუბილეც იყო. ჩატარდა მე 5000 ოპერაცია ჩვენ კლინიკაში, წარმატებული გულის ოპერაცია, რაც ჩვენ ვთვლით, რომ საკმაოდ დიდი და წარმატებული შედეგია, ესე ვთქვათ, ამ დარგის განვითარებაში და ამ დარგში ჩვენ ქვეყანაში. უკვე მესამე წელია ჩვენ კლინიკაში ტარდება ესეთი ტიპის ოპერაციები, როგორიც არის მინიინვაზიური ქირურგია. განსხვავება ამ სტანდარტულ მიდგომებს შორის არის ის, რომ განაკვეთი არის ძალიან პატარა, დაახლოებით 5-6 სანტიმეტრი და ეს არ არის შუა განაკვეთი, ნაკლებად ტრავმულია, მოკლედ, რომ და უფრო გასაგებად რომ აუხსნათ. ჩვენთან ეს უკვე რუტინული ოპერაციებია ჩვენ კლინიკაში. მე მქონდა იმის საშუალება, მე მუშავა ესეთ მეტრთან, ესეთ, ესე ვთქვათ, ერთ-ერთ მოწინავე კარდიოქირურგთან ევროპაში, როგორც არის მატია გლაუბერი, რომელსაც მე ვთვლი მეორე მასშტაბლად კარდიოქირურგიაში. პირველი ეს არის პატონ ზვიად ბახუტაშვილი. რაც შეეხება გლაუბერს და იმ კლინიკას, სადაც მე მუშაობდი, ეს იყო ტოსკანას რეგიონის ერთ-ერთი წამყვანი საუნივერსიტეტო კლინიკა, სადაც იყო ხელმძღვანელად იყო ზუსტად მათია გლაუბერი. რეზიდენტურაში სწავლების პროცესში გამოჩნდა საშუალება, წავსულიყავი 1 წლით მასტერ კურსზე, რომელიც ტარდებოდა იტალიაში. ჩავედი ეს პატარა ქალაქია, ესეთი ქალაქი მასა. ჩემი ცოდნა იტალიურის იყო მარტო ჩაო და ადრიანო ჩელენტანო, ეზე უხეშად რომ ვთქვათ, მეტი არაფერი. და აი მანდ მივხვდი, რომ ჩემი ინგლისურით მან შორს ვერ წავალ. ისი მეორე რაღაცა მივხვდი, რომ ეს ის ენაა, რომელსაც მე აუცილებლად ვისწავლი დიდი სიამოვნებით და ადვილად. რაც სინამდვილეში მოხდა და როგორც ხდება ხოლმე, როდესაც რჩები ერთი წელი, შემდეგ კიდე ერთი წელი, იქ უფრო მეტი რაღაცის დანახვა გინდა და შეგიძლია, შესაბამისად შენშიც გარკვეულ მონდომებას და გარკვეულ ალბათ პროფესიონალიზმსაც ხედავენ, ეს შეთავაზებები, ესე ვთქვათ, გადაიზარდა. შემდეგ გადავწყვიტე ჩამებარებინა დოქტორანტურის კურსებზე, რომელიც იყო სანტანას საერთაშორისო სკოლა, ესეთი ქალაქ პიზაში. პერიოდულად ჩამოდიოდი საქართველოში რასაკვირველია და ამ ერთ-ერთი ჩამოსვლის პერიოდში გავიცანი ჩემი მეუღლე დარიჯან გიგიბერია, რომელიც იყო იმ პერიოდში სტუდენტი სამედიცინო უნივერსიტეტის და გადიოდა პრაქტიკებს კარდიოლოგიაში ჩაპიძის კლინიკაში. გავიდა ახლობით 2 წელი ამ პირველი გაცნობის შემდეგ და ცოტა დიდი ხნით მომიწია ჩამოსვლა საქართველოში. სრულიად შემთხვევით ისევ, ასე ვთქვათ, მოხდა ჩვენი შეხვედრა. აი მაგ დროს უკვე გადავწყვიტე, რომ მეორედ უკვე ამ გოგოს ნამდვილად არ დავკარგავ. ავიდა, ჩამოვიდა, ქორწილი იყო. ანუ მე ვხედავ ამისა ძალიან ისეთი, ანუ დაწმუნებული ვიყავი ჩემ სწორ არჩევანში. და რა თქმა უნდა, გამიმართლა. იტალიაში იმყავდა ჯუკა, ამასაც აქვს გავლილი ერთწლიანი მასტერ კურსი უკვე ოღონდ კარდიოლოგიაში. 4-5 თვის შემდეგ აღმოჩნდა, რომ ორსულად ვიყავი და იქაური კანონმდებლობით გამოსხივება კლინიკაში მუშაობა მაინც არ იყო სასურველი და შემოთავაზე შემდეგ წელს ამ კურსის გაგრძელება. ორსულის ბოლო თვეებში თბილისში ჩამოვედი, მიუხედავად იმისა, რომ კარგი პირობები ჰქონდა, სრული, ანუ ბავშვის გაჩენის მხრივ, ანუ ძალიან კომფორტულია იქ ევროპაში, როგორც მოგეხსენებათ ეს ყოველივე. ახლა გადაწყვიტე, რომ მაინც საქართველოში, ესე ვთქვა, ნათესავები, ახლობლები, ნაცნობი ექიმები აქ ჯობდა ბავშვის გაჩენა. რაღაც პერიოდის შემდეგ ისევ წავედი იტალიაში. და სასაცილოა ის მოყოლა, მაგრამ კვლავ მეორეზე დავრჩით ფეხზიმეთ და უკვე მერე წამოვედი. ლუკა რო გაჩენდა
სხვანაირად არ გამოვიდა და იმიტომ ორი ბავშვით ძალიან რთული იქნა. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი მეგობარი ყავს, ძალიან ბევრი ახლობელი, მაინც აქ სხვა დახმარება უნდა, როცა ორი ბავშვი ყავს, ეს ახალგაზრდა ოჯახი. ძალიან გაუგონდა, ესე ვთქვათ, კახას უფროსის მთელი კლინიკაც, რომ რატომ მიდიხარ, ესეთი კარგი პირობები აქვს, ესეთი პერსპექტივები გაქვს ზოგადად, მაგრამ მაინც გადაწყვეტეთ, რომ დაბრუნებულიყო. ეს არის ჩემი ოჯახის კიდევ ერთი წევრი. ჩვენი მილა კანე კორსო, გარკვეულწილად იტალია დამზდევს. 5 წელია რაც ჩამოვედი და 1.5 წელია რაც გამოჩნდა გვაჩუქეს ეს ძაღლი. საკმაოდ ისეთი ცელქია, მაგრამ ჯერ პატარაა. ყავს ვასწავლით ნელ-ნელა. ყავს ორი ბიჭი. 7 და 5 წლის. 6 თვის წინ გოგო მოვიყვანეთ ჩვენი მილას ძაღლის სახით. და ახლა მეოთხეს ველოდებით ივლისის შუა რიცხვებში. შვილს. ამჯერა. ჯერ არ ვიცი, იმედია გოგო იქნება. Cucuzza bella. She's my pizza pie with lots of mozzarella. With Cucuzza I wanna be. Cause Cucuzza is so crazy over me. Cucuzza grows in Italy. They love it on the farm. It's something like zucchini flavored with Italian charm. რაცი ეხება ამ ქართველობას კარგავთ ევროპაში რომ მივდივართ, ამაშიც ალბათ ვერ დავეთანხმები, იმიტომ რომ ვიმეორებ ისე ჩემი პირადი გამოცდილებიდან გამომდინარე. ცხოვრობდი იმ ევროპის ქვეყანაში. და საკმაოდ ბევრი ახლობელი მეგობარი ზოგი უკვე ნათესავი, ესე ვთქვათ, იქიდან ყავს, ერთი ნათლია ერთ-ერთი ჩემი ბიჭის არის იქაური ანესთეზიოლოგი. მე შემიძლია გითხრათ, რომ იმ ხალხს ტრადიციები რო აქვს, არაფრით არ ჩამორჩება ჩვენ ტრადიციებს. იქ არავინ არ გაძალებს შენ რომ შენ იტალიური ტრადიციებით ან გერმანული ტრადიციებით ან ფრანგული ტრადიციებით იცხოვრო. იცხოვრე შენი ტრადიციებით, უბრალოდ ერთმანეს პატივი უნდა სცენამდელად და ერთადერთი უმთავრესი ღირებულება ჩემი აზრით აი ევროპული ოჯახის და ევროპული გზის არის ერთმანეთის პატივის სცენა. სოხუმი მახსოვს, იმიტომ რომ მეორე პარციის პატარა ასაკისა ვარ. სწავლობდი სკოლაში სოხუმში, მეორე საშუალო სკოლაში. ურთიერთობა გვაქვს ჩემ თანაკლასელებთან. ყოველ შემთხვევაში ვცდილობთ, რომ კონდეს ეს ურთიერთობა. ძალიან კარგად და ძალიან თბილად მახსოვს სოხუმი და აფხაზეთი, იმიტომ რომ ბავშვობიდან დაწყებული. ეს არის ის მხარე, რომელიც ჩემ ასოციაციებში არის სიკეთის, მზის, ზღვის, კარგი ურთიერთობის მხარე. ომის პერიოდი ვის არ ახსოვს. ჩემი ასაკის და ჩემი მშობლების თაობა, ესე ვთქვათ, ყველასთვის იყო მტკივნეული, განსაკუთრებით მტკივნეული იყო ესეთი ოჯახებისთვის, როგორიც არის ჩემი ოჯახი, ეს შერეული ოჯახია და ჩემი აფხაზია, ჩემი ქართველი და ესეთ ოჯახებში ესეთი მოვლენა, როგორც იყო აფხაზეთის ომი, ყოველთვის ყველაზე მტკივნეულია, ყველაზე ტრაგიკულია, შეიძლება ითქვას. მე პირადად ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ისევ და ისევ ვიქნები სოხუმში. ჩემ შვილებს, ჩემ ბიჭებს ყოველთვის ვეუბნები, რომ ჩვენ ვართ აფხაზეთიდან და ჩვენი სახლი, ჩვენი კარი, ჩვენი ყველაფერი არის იქ. არის მოსაზრებები, რომ ეს დაკარგულია და არა, მაგას მე ნამდვილად არ ვეთანხმები, იმიტომ რომ დაკარგული არ შეიძლება იყოს ის ადგილი, სადაც შენ დაიბადე, ის ადგილი, სადაც არიან შენი ნათესავები, შენი სისხლი და ხორცი. თუ არ დავკარგეთ გულებში, აფხაზეთი არასდროს არ იქნება დაკარგული. აფხაზეთი და სამაჩაბლო. პრობლემები და მათი მოგვარება. 2015 წელი განსაკუთრებული აღმოჩნდა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის საინფორმაციო უზრუნველყოფის ცენტრისთვის. გასული წლის 15 თებერვალს გადაცემა აფხაზეთი პირველად გავიდა ეთერში.
დღეიდან საზოგადოებრივი მაუწყებლის მეორე არხზე ყოველ კვირას საღამოს უკვე თითქმის წელი წადია ვცდილობთ მაყურებელს საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია მივაწოდოთ. აფხაზეთის საოკუპაციო რეჟიმი ეგრეთ წოდებული საზღვრის ჩაკეტვით იმუქრება. 12 სულიან დევნილ ოჯახს თბილისში, ახალაშენებულ კორპუსში ბინადრობს. საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალურ დირექტორ გიორგი ბარათაშვილსა და საინფორმაციო უზრუნველყოფის ცენტრის ხელმძღვანელ ავთანდილ დავითაიას შორის გაფორმებული მემორანდუმის თანახმად, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობასა და შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტს შორის ხელი. ჩვენ გვყავს კალათბურთი, ასე ეწოდებოდა მოჩვენებული ბურჯოდაშვილის რომელიც პოლიტიკურ პროცესებს. გადაცემის ფორმატი მრავალფეროვანია. მაყურებელს ვთავაზობთ სხვადასხვა რუბრიკას. ნიუსები, მიამბე აფხაზეთზე. ურთიერთობა იყო ძალიან მნიშვნელოვანი. პორტრეტი, ქუჩის თეატრ ნიკოლოს დამაარსებელი ბახვა წერედიანი. აფხაზეთის მომავალი. რელიგია და ისტორია. იქ შემორჩენილ ფრესკებს და წარწერებს. მეცნიერება და კულტურა. აზომარს ყოველდღე. ადამიანი რაც არსებობს, სულ იკვლევს სამყაროს. შემოქმედებითი ჯგუფი ცდილობს მაყურებელს მუდმივად სიახლე შესთავაზოს და მასთან ცოცხალი კონტაქტი ჰქონდეს. სწორედ ჩვენ ჟურნალისტებს მუდმივად გვაქვს კავშირი დევნილ საზოგადოებასთან და ვცდილობთ დავეხმაროთ პრობლემების გადაჭრაში. წელი არაც ერთ ოთახში ცხოვრობს. მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდ საქმეს აკეთებ. მე ვფიქრობ, რომ არა მარტო ქართველებში, არამედ აფხაზებშიც საკმაოდ დიდი პოპულარობა მოიპოვა თქვენმა ტელევიზიამ. უსურებ გაფართოებას. უსურებ პროფესიონალურ შემოქმედებით მიღწევებს. ალბათ ყველა ის ადამიანი, ვინც თქვენს მაყურებლად მოიაზრება, თავისთვის საინტერესოს, საჭიროს დაინახავს ამ პროექტში. ისეთ ინფორმაციას გაიგებს, რომელსაც გამოიყენებს, რითიც ისარგებლებს. ეს არის ალბათ მთავარი თქვენი პროექტის მიზანი. გილოცავთ, კიდევ ერთხელ გისურვებთ. შემოქმედებით წარმატებას მთლიანად კოლექტივს და თითოეულ თქვენგანს პირად. ბედნიერებას. მინდა მოგილოცოთ ეს მართლაც ახალი პროექტი, რომელიც დიდ სახმს გააკეთებს, ეჭვარმეპარება. მე უყურებ გადაცემებს თქვენსას და სასიამოვნოა, რომ ასეთი სიყვარულით, ასეთი ოპტიმიზმით, ასეთი მონდომებით და ასეთი თავდადებით ემსახურებით ამ სახმს. ჩვენ ჭირდება დღეს ეს, როგორც ჰაერი. თქვენ პროექტს წარმატებას უსურებ. ოპტიმიზმით ვარ გასჯვალული, როცა ასეთი ადამიანები უდგანან ამ სახმეს და საერთოდ ამ ქართულ აფხაზურ ურთიერთობას. თბილისის ზღვაზე ეგრეთ წოდებული ქართული ამშენ ოლიმპიადი აკეთებდა. 2015 წლის კიდევ ერთი სიახლე იყო ის, რომ 15 სექტემბრიდან ყოველ სამშაბათს დილის 10 საათზე მაყურებელს საშუალება აქვს იხილოს გადაცემა აფხაზეთი აფხაზურ ენაზე. ამ სიახლემ კიდევ უფრო გააფართოვა მაყურებელთა წრე. ოფიციალურად რაიღამი. შედეგად უკვე ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებთ, აქვთ საშუალება თვალიადევნონ ჩვენს გადაცემას. ხლაბზიეკვა. შორა შაყუშოიტა დერათარაფსნა იმე ფორგოიცალომელი მონჯავი. ძალიან საინტერესო გადაცემას ამზადებთ, რომელიც ინტერესი წევს ასევე დღეს ოკუპირებულ აფხაზეთში, როგორც ვიცი. მე მინდა გისურვოთ, რომ თქვენ წარმატებით გააგრძელოთ მუშაობა და ასევე მომავალ ში არა მხოლოდ აქედან, არამედ აფხაზეთიდანაც შეძლოთ ჩვენთვის საინტერესო ამბების მოწოდება. ნებისმიერი შეფასება დადებითი არ იქნება გადაჭარბებული ამ გადაცემისთვის, იმიტომ რომ ეს არის ძალიან აუცილებელი საქმე. მე ვიცი, რომ ამ გადაცემას უყურებენ მათ შორის აფხაზეთის ტერიტორიაზეც, ამიტომ მინდა აქვე ვისარგებლო შემთხვევით და მიულოცო ახალი წელი იმ ადამიანებს, რომლებიც აფხაზეთში ცხოვრობენ, განურჩეულად მათი ეთნიკური კუთვნილებისა. მოქმედებს ოფიციალური ვებგვერდიც abkhazia.org, სადაც დეტალურადაა ასახული ამომწურავი და მიუკერძოებელი ინფორმაცია საქართველოსი და მის ფარგლებს გარეთ განვითარებულ მოვლენებზე. ძალიან დიდ საქმეს აკეთებ. თქვენ აშუქებთ იმ პრობლემებს, რომელიც არის აფხაზეთის მიმართულებით, ასევე ცხინვალის მიმართულებით, ასევე დევნილების მიმართულებით. თქვენ ყველაფერს აკეთებთ მაქსიმალურად, რომ ეს პრობლემები დღის სინათლეზე იყოს გამოტანილი და შესაბამისად მე ამ პრობლემების გადაჭრაზე სახელმწიფო მიზრუნოს. ძალიან მაღალ პროფესიონალურად აკეთებთ ამ ყველაფერს და მინდაც კიდევ ერთხელ წარმატება გისურვოთ. მოგილოცოთ 2016 წელი. 2016 წელიც სამუშაო რეჟიმში დაიწყო. წელს არაერთი სიახლე ელოდება ჩვენს მაყურებელს. გადაცემა აფხაზეთის შემოქმედებითი ჯგუფი ეთერში გასვლის წინ საქართველოს პატრიარქმა დალოცა, რამაც უდავოდ ხელი შეუწყო პროექტის წარმატებას. მადლობას ვუხდით მის უწმინდესობას ჩვენი საქმიანობის შეფასებისთვის. მე ერთმა დაგლოცოთ და განახაროთ.
სიგრეთე საკეთებ და სიგრეთე არ იკარგება. სიგრეთეს, რაც მეც გააკეთებ, ისე მეტი დაგიბრუნდება. ჩვენ ერთი კვირით გემშვიდობებით, ხოლო სამშაბათს დილის 10 საათზე უყურეთ გადაცემა აფხაზეთს აფხაზურ ენაზე. ნახვამდის.